მთელი დღის განმავლობაში ბევრი რამ ხდება, რაც არ უნდა გამოგრჩეს. ამაზე ჩვენ ზრუნავთ. მომართე რადიო მიმღები 107-ზე, მიიღე საჭირო ინფორმაცია და უსმინე კარგ მუსიკას. სასიამოვნო და სასარგებლო ერთად, მთელი დღის განმავლობაში. გადაცემაში მთელი დღე. თოთხმეტი საათი 19 წუთი, მოგესალმებით ზრუფასო რადიო მსმენელებო, გრძელდება გადაცემა მთელი დღე, მე კიდე მაია გახლავართ და ეს არის რუბრიკა სტუმარი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს ცხოველთა დაცვის ფედერაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი და იურისტი მირანდა ჩოგოვაძე. ჩვენ ვისაუბრებით ცხოველთა უფლებებზე, ცხოველებს გააჩნია უფლებები, ისევე როგორც ადამიანებს, თუმცაღა ეს ყოველნაირზე ირღვევა და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ, თუ რას გულისხმობს ცხოველთა უფლებები. გამარჯობა მირანდა, მადლობა მობრძანებისთვის. გამარჯობათ, მივესალმები თქვენს რადიო მსმენელს, მადლობა მოწვევისთვის. დაიწყოთ საუბარი, თუ რას გულისხმობს ცხოველთა უფლებები. ჩვენს რადიო მსმენელებს მივაწოდოთ ინფორმაცია, მათგან იქნება ალბათ ძალიან ბევრი, ვისაც უყვარს ან ვინც თელავს უბრალოდ ყოველდღურად მათ უფლებებს. უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნოთ, რომ მსოფლიოს მიერ უკვე ცხოველი აღიარებულია როგორც ადამიანის თანასწორი, გათანაბებულია უფლებებით თვალსაზრისით, ვინაიდან მას აქვს ნერვული სისტემა, ამიტომ ის ცოცხალი ორგანიზმია და მასაც ჭირდება დაცვა და ასე ვთქვათ, გარკვეული ყურადღება. ცხოველის უპირველესი უფლება პარალელს თუ გავავლებთ ადამიანთან, არის ის, რომ როგორც ადამიანს აქვს ბუნებრივი უფლება სიცოცხლის უფლება, ასევე აქვს ცხოველსაც. მისი სიცოცხლე უნდა იყოს ხელშეუხებელი და თანამედროვე საზოგადოებაში, აი მაღალ განვითარებულ ქვეყნებში ეს უკვე საკმაოდ კარგად აქვს მოსახლეობას და ქალ ხელისუფლებასაც გააზრებული. სამწუხაროდ ჩვენთან საქართველოში ცხოველთა უფლებები ჯერ კიდევ ცინიზმის თემაა და ბევრს მიაჩნია, რომ ცხოველი არის მხოლოდ ცხოველი და რა მოხდა მე, თუ მოვკლავთ, თუ ქვას ვესვით, თუ დავასახიჩებთ და ასე შემდგომ. თუმცა ცხოველის უფლებებს იცავს კანონი და საქართველოში ასეთი არის სისხლისსამართლის კოდექსი. მართალია ეს არის წერი ჩანაწერი 259 მუხლი, მაგრამ ის მაინც იცავს მეტნაკლებად ცხოველს და ამუხში წერია, რომ პასუხისმგებლობა გათვალისწინებულია ის ისეთი ქმედებების ჩამდენის მიმართ, ვინც სასტიკად არადამიანურად ეპყრობა ცხოველს ან მიყვანს ამ მდგომარეობამდე. გარდა ამისა, საქართველოში უკვე გარკვეულმა მუნიციპალიტეტებმა და ასეთი არაერთია დაიწყეს კანონქვემდებარე ნორმატიული აქტების მიღება შინაური ცხოველების მოვლა პატრონობასა და მათი პოპულაციის მართვის შესახებ და ეს ჩვენი რეკომენდაციის საფუძველზე მიიღეს ამ მუნიციპალიტეტებმა ეს დადგენილებები, თუმცა იყო ვალდებულებაც მთავრობის დადგენილების საფუძველზე, ვინაიდან საქართველოსა და ევროპის ასოციების ხელშეკრულებაში პირდაპირ არის მითითებული, რომ ამ კუთხით საქართველოში აუცილებელია მოწესრიგდეს საკანონმდებლო სივრცე. გარდა უკეთრად კი მაგაზეც გააგრძელებთ საუბარს მირანდა, მაგრამ თქვენ თქვით, რომ გათანაბრებულია ადამიანთან ხო უფლებრივად, მაგრამ არ ის დოზით დაუშვათ, ადოზით ადამიანს აქვს უფლება ადამიანის სიცოცხლის საკითხში, ადამიანის მიერ ცხოველის გამოყენებაზე რო ვისაუბროთ, გამყარებულია ესეთი არგუმენტებით, რომ ცხოველს არ შეუძლია ფიქრი და განსჯა, ცხოველი არ არის ისეთივე მნიშვნელოვანი როგორც ადამიანი, ცხოველს არ აქვს ვალდებულებები, ცხოველი ღმერთმა შექმნა იმისათვის, რომ ადამიანებმა გამოვიყენოთ. აი ამ არგუმენტებზე რა კონტრარგუმენტები გაქვთ? აი, განვასხვავოთ, რომ ცხოველზე ვსაუბრობთ ჩვენ. ეს არის კომპანიონი ცხოველი, თუ ეს არის ფერმერული დანიშნულების ცხოველი? ნუ ფერმერული დანიშნულების ცხოველში შედის წვრილფეხა, მსხვილფეხა ჩლიქოსნები და ასევე
ფრინველები, რომლებიც საკვებად გამოიყენებიან. Რა შეიძლება კომპანიონ ცხოველებს აქ ამათი გამოყენება ადამიანის მხრიდან გამოყენების კუთხით თქვა არ აქვს უფლება. ვერ გამოიყენებ ელემენტარულად, იმიტომ რომ ჯერ ესეთი მათი ხორცი აიჭმება. მოდი აქედან დავიწყოთ და ანუ კომპანიონ ცხოველებს ისაუბროთ. ხო, ანუ მოვახდინოთ დიფერენცირება, რაზე ვსაუბრობთ, კომპანიონ ცხოველებზე თუ ფერმერული წარმოება, ფერმერულ ცხოველებზე. მაგრამ ცხოველთა უფლებებში მათი უფლებები? კი ბატონო, იქ ფერმერულ ცხოველსაც აქვს თავისი უფლება, თუნდაც ის ის აუცილებლად უნდა დაიკლას სასაკლაოზე, აუცილებლად უნდა დაიკლას ევროსტანდარტებით გათვალისწინებული ნორმების დაცვით, ანუ მოკვდინების პერიოდში მან არ უნდა განიცადოს ტანჯვა და არ უნდა მოხდეს მათი დაკულა იმ ვანდალური მეთოდებით, რაც სამწუხაროდ ჩვენს ისტორიაში არსებობს, ეს წარსულიდან მოდის და დღესაც სამწუხაროდ ჯერჯერობით ისევ გრძელდება. ამიტომ ამ კუთხით, რა თქმა უნდა, მათაც აქვთ ცხოველებსაც აქვთ უფლება, რომ მათი მოკვდინება ადამიანის ინტერესების დასაკმაყოფილებლად მოხდეს არა ტანჯვითა და წვალებით, ამერ უმტკივნეულოდ ჰუმანური მეთოდებით. რაც შეეხება კომპანიონი ცხოველის მოკვდინებას, კომპანიონი ცხოველი შესაძლებელია მისი მოკვდინება მოხდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის იმდენად დაავადებულია, რომ უკვე ეს დაავადება მას ტანჯავს. ან იმ შემთხვევაში თუ კი მისი დაავადება ადამიანისათვის არის სახიფათო და არის გადამდები. ასეთ შემთხვევაში უნდა მოხდეს მათი მოკვლინება ევთანაზიის გზით და მთელი რიგი პრეპარატების გამოყენებით, რომელიც მას ამ სიკვდილს შეუმსუბუქებს და ვეტერინარიაში ამ მოკვდინებას ქვია დაძინება. და რა მდგომარეობა დღევანდელ მიუსაფარცხველთა თავშესაფარში? ეს ყველამ კარგად ვიცით რა მდგომარეობაც არის, მაგრამ მაინც შუქდება სხვა კარგი კუთხით შუქდება. ადი ახ, ზოგადად საქართველოს მასშტაბით ვისაუბროთ. საქართველოს მასშტაბით ვისაუბროთ, მუნიციპალურ თავშესაფრებში საკმაოდ რთული ვითარება. და მათ დიდად ხიბლავთ ის ფაქტი, როდესაც ცხოველთა დამცველები გამოჩნდებიან ხოლმე თავშესაფრის ტერიტორიაზე და ახდენენ თავშესაფრის მონიტორინგს. ელემენტარულად რომ ამიღოთ თბილისის მუნიციპალურიდან, დავიწყოთ და ქუთაისესაც მოვიცავთ აუცილებლად, თბილისის მუნიციპალურში ამ ბოლო პერიოდში უამრავი ფაქტი დადასტურდა და გამოვიდა, ესე ვთქვათ, სააშკარაოზე სოციალური ქსელით, როდესაც ეგრეთ წოდებული ევთანაზიისათვის გამზადებული ცხოველის მოთავსების ოთახები სავსე იყო უკვე მოკვდინებული ცხოველის ლეშით. ამ რაოდენობით ცხოველის მოკვდინება არის აბსოლუტურად შეუსაბამო ყველანაირ სტანდარტთან, ვინაიდან არ შეიძლება დაუშვათ დღეში მოკვდეს 10 ცხოველი და 10-ვე იყოს ადამიანისათვის საშიში და ატარებდეს იმ დაავადებას, ეს ადამიანს აიმეს უნებდეს, მაშინ ეპიდემია იქნება ქალაქში და მეტი არაფერი. და უფრო რთული ვითარება შეგვექმნება ადამიანებს ჯანმრთელობის კუთხით. რა შეეხება ქუთაისის მუნიციპალურ თავშესაფარს, უნდა ვაღიაროთ, რომ მუნიციპალურის წინახელისუფლებამ კარგი რაც გააკეთა, ნამდვილად გააკეთა, ვიზუალურად საკმაოდ კარგი თავშესაფარი გვაქვს და კარგია თავშესაფარი ყველა ფუნქციას ასრულებს და იქ არსებული ერთ-ერთი შემოღობილი სივრცე, რომელიც გასასეირნებელ ადგილად იწოდება ცხოველების, მართლა გასასეირნებლად გამოიყენებოდეს და უბრალოდ ბუტაფორია დაიყოს და ილუზიას არ გვიქმნიდეს, რომ იქ ცხოველი ოდესმე სეირნობს, რაც 100% დაწუნებული ვარ, რომ გამოიწყულია. რა შეეხება სხვა კუთხით, უნდა ვაღიაროთ, რომ საკმაოდ კარგი ვეტერინარები ყავთ. ვერაფერს ვერ შევედავებით კასტრაციის სტერილიზაციის კუთხით ამ ვეტერინარებს, თუმცა ერთია იყო პროფესიონალი, მეორეა რას გავალებს შენი ზემდგომი, რომელიც გარკვეულ თანხებს გიხდის ხელფასის სახით. ამიტომ რას ავალებენ ან არ ავალებენ? ზოგადად თუ შევხედოთ მუნიციპალურის საქმიანობას, მივალთ იმ დასკვნამდე, რომ ის თავის ფუნქციებს სულად ვერ ასრულებს.
და სწორედ ამის მიზეზია ის, რომ გაეუბნებში უამრავი დაუთაგავი ქუჩის მიუსაფარი ცხოველი დადის. დაუთაგავს, როცა ვამბობ, ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ის არ არის სტერილური კასტრირებული და არ არის სოფზე ვაქცინირებული. და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ მუნიციპალური თავშესაფარი თავის მთავარ ფუნქციას მიუსაფარ ცხოველთა პოპულაციის მართვას სრულყოფილად ვერ ასრულებს. შეასრულებს რას ნიშნავს თუ არასრულებს? აა, ვერ ასრულებს და შეიძლება არასრულებდეს. ხე, პირდაპირ ეს არასრულებს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ფაქტია, რომ გარკვეული რაოდენობა ცხოველებისა აი დათაგული, აი კასტრირებული და სტერილებული, მაგრამ იმათთან ერთად უამრავია ის, რომელიც არ არის კასტრაცია, სტერილიზაცია ჩატარებული და არ არის ვაქცინირებული და შესაბამისად თაგიც არ აქვს. ამიტომ ვამბობ, რომ სრულყოფილი ფედერაცია რა ღონისებებს ატარებს, როდესაც უკვე ჩვენმა ორგანიზაციამ სექტემბრის თვეში ერთ-ერთ კერძო ვეტკლინიკასთან, ეს არის იმერვეტ პლუსი, გააფორმა მემორანდუმი ურთიერთთანამშრომლობისა და დაიწყო ეგრეთ წოდებული მიკედლების პროგრამის განხორციელება ქუთაისის მასშტაბით. უნდა ვთქვათ, რომ მიკედლების პროგრამა თბილისის მასშტაბით უკვე არაერთი წელია ხორციელდება და საკმაოდ წარმატებულად. იქაც არის რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ახდენს ამ მიკედლებული ცხოველების გარკვეული რაოდენობის კასტრაციას, სტერილიზაციას, დათაგვას და მიკედლება. მოდი კარგად ავახსნათ. რომ ახსნათ რა არის მიკედლება. მიკედლება ეს არის, როდესაც ქუჩის მიუსაფარი ცხოველი მუდმივად ერთი ადამიანის მიერ იკვებება. ეს ადამიანი მიკედლებს მას, კვებავს, მეთვალყურეობას უწევს მას, თუ ჯანმრთელობის პრობლემა ხომ არ აქვს და ასე შემდგომ, მაგრამ ეს ძაღლი არ ითვლება ამ პიროვნების საკუთრებად. ვინაიდან მას ეს არ აყავს სახლში, ძაღლი არის ქუჩაში და ესე ვთქვათ, საველე პირობებში მიმკედლებელი კვებავს. ანუ მე გამოვსულ ვარ მიმკედლებელი რამდენჯერმე, ეჭვი მაქვს დიდი, რომ მომისვეს ჭიშკართან, რამდენიმე შემთხვევა იყო ესეთი და გამოდიხათ მიმკედლებელი ამ შემთხვევაში. და წარმატებით გავაჩუქე, რომ ვერ გამეჩუქებინა ეს მოკედლებული, ჩემს ჭიშკართან მოკედლებული ძაღლები, რა უნდა მექნა, რა ღონისებებისთვის უნდა მიმემართა? ძალიან მაინტერესებს, რომ ვერ გამეჩუქებინა და ნუ გადის თვეები, წლები და მეც უკვე ვთქვათ, აღარ შემიძლია ის, რომ მივიკედლო ძაღლი, ვუპატრონო, ამ დროს როგორ უნდა მოვიქცე? ყველა მიმკედლებისთვის ვიტყვი ამ მეტად საჭირო ინფორმაციას, მიმკედლებელი ვალდებულია და აუცილებელიც არის კიდეც რომ აიყოს ვალდებული პოპულაცია შეუწყოს ხელი პოპულაციის მართვას. ამიტომ, როდესაც ქალაქში არსებობს მუნიციპალური თავშესაფარი, მიმართოს მას და მოითხოვოს მისთვის მიკედლებული, მასზე მიკედლებული ძაღლის სტერილიზაცია, კასტრაცია, ვაქცინაცია და შემდგომ დათაგვა. ოღონდ ერთი პირობით, აუცილებლად მიკედლებული ძაღლი უნდა დაბრუნდეს აყვანის ტერიტორიაზე. ისევ მიმკედლებელთან. კი ბატონო, მიმკედლებელი ვალდებულია გააკონტროლოს ეს საკითხი. და კონტეს, აი, ოდესაც მოხდება მიკედლებული ძაღლის აყვანა მუნიციპალური თავშესაფრის ამყვანი ჯგუფის მიერ, ამის შემდგომ მიმკედლებს უნდა ქონდეს სისტემატური კონტაქტი თავშესაფართან, უნდა აკონტროლოს, ოდეს ჩაუტავდება მას კასტრაცია, სტერილიზაცია, ვაქცინაცია. როგორ მიხვდე? აი, ეს არის მთავარი პრობლემა, ესე ვთქვათ. ხშირ შემთხვევაში მუნიციპალუს უჩვენია იგივე ადგილას დააბრუნოს და ამით დააბრუნოს ძაღლი და ის გეტყვით, რომ მე გავუკეთე მას სტერილიზაცია ან კასტრაცია სქესის მიხედვით, რომელიც დაჭერდა და გავუშვი ბუნებრივ არეალში. მაგრამ ის ძაღლი არ დაბრუნდა, ამას უკვე ვეღარ აკონტროლებ, სად გავუშვა. ამიტომ უნდა იყოს მიმკედლებელი მაქსიმალურად ყურადღებიანი, მაქსიმალურად აქტიური, უნდა მიაკითხოს კიდეც თავშესაფარში მის მიერ განშვებულ ცხოველს და უნდა აკონტროლოს მისი კასტრაცია, სტერილიზაციის მომენტიც და ასევე ბუნებრივ არეალში დაბრუნების საკითხიც.
Ანუ მე გამოვედი მიმკედლებელი, ეხლა მივხვდი რომ მიმკედლებელი ყოფილვარ, მაგრამ მე ვერამ ვერ დამავალდებულებდა. თქვათ მე ვიცვლი ბინას. ამ შემთხვევაში რა უნდა ვქნა? ვერ ან ქალაქს ვიცვლი, ვერც გავაკონტროლებ ძაღლს, ვერც ვერაფერი. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩებით იმ წაეალობის წინაშე ძაღლის ჩება ქუჩაში. უკმაყოფილოთ, ასე ვთქვათ, იმიტომ თუ კი ერთადერთი გამომკვებავი ხართ თქვენ და მეტი არავინ. უბრალოდ ძაღლს სხვა გზა აქვს. ისო მიიყვანოთ თავშესაფარში და მუდმივად დატოვოთ. არამატო საქართველოში, ზოგადად მსოფლიოში არსებობს თავშესაფარი, სადაც ძაღლი მთელი სიცოცხლის მანძილზე მოთავსდება. ეს არის გამოიცხული. და რა ხდება ბაზრობებზე, თუ გქონიათ ბაზრობების მონიტორინგი, თუ ჩაგიტარებიათ? აი, როყიდიან ბაზრობებზე ლეკვებს. რამდენად არის დაცული იქ უფლებები? ეხლა ქუთა ვავიღოთ თბილისში, დიღომში არის ცხოველთა ბაზრობა, იქ არანაირი უფლება დაცული არ არის და ჩვენი თანამოაზრეები და ჩვენი წარმომადგენლები, ასევე სხვა ცხოველთა დამცველი ორგანიზაციები ყოველთვის ამაზე ამახვილებენ ყურადღებას. იქ ელემენტარული პირობა დაწყობების პირობაც კი არ არსებობს, ღიაც ის ქვეშ თაკარამზის გულზე ხდება ამ ცხოველების გაყიდვა. გარდა ამისა, გაუკვეველია როგორ არის ეს ცხოველები გამოყვანილი, ამდენად ჯანმრთელები არიან, იმიტომ რომ შეიძლება ცხოველის გარეგნულად არაფერი არ ეტყობოდეს, მაგრამ მას რაღაც გენეტიკური დაავადება ჰქონდეს და შეჯვარების შედეგად ეს გენეტიკური დაავადება ახალთაობას, ასე ვთქვათ, ახალნაშიეს გადაეცემოდეს და შემდგომში ის მე გარკვეულ სიმპტომებს ავლენს. და სწორედ ერთ-ერთი პირობა ესეც არის იმის, რომ ამდენი უამრავი ძაღლი არის ქუჩაში. შემდგომ ეს დაავადებული ძაღლი პატრონს აღარ უნდა, ან მოსწყინდა მისი მოვლა და მანტივად უღებს კარს და უშვებს ქუჩაში. ჩვენთან ბაზრობა ესეთი არ არის დიდი, მაგრამ არის, იყიდება. კი ბატონო, ქუთაისში როგორც ასეთი ბაზრობა ცხოველების არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს ერთი ფაქტი, როდესაც ერთი მოქალაქე თავისი ავტომობილით გამოდის ეგეთ წოდებულ კეჩის ბაზრობაზე ჯავჯავაძეზე და იქ ახდენს ძაღლების რეალიზაციას. რა თქმა უნდა, იქაც ყოველგვარი უფლება ცხოველის არის დარღვეული და იქაც კატასტროფული მდგომარეობა და ხშირად ყოფილა ისეთი შემთხვევები, გაუსაღებია ძაღლი რომელიმე ჯიშად და ლეკვი გაუსაღებია რომელიმე ძაღლის ჯიშად და მე, როდესაც პატონს უყიდია გასულა გარკვეული პერიოდი და ეს ძაღლი გაზრდილა, ის ჯიში უბრალოდ არ აღმოჩნდა. აი, კეთილ სიმდისიერი მყიდველები, ასე ვთქვა, რომლებიც უვლიან, ზრდიან და მე, მიუხედავად იმისა, რომ ის ჯიში აღარ აღმოჩნდა მაინც აუშვებს ქუჩაში, მაგრამ არის და სამწუხაროდ უფრო მეტი არის ესეთი კატეგორია, რომელიც ქუჩაში აგდებს. იმიტომ რომ, მოდი ვთქვათ, ქათოლები ვართ ცნობები სამწუხაროდ, ყველას გვინდა გვყავდეს ჯიშიანი და არავის არ გვინდა. კი, მაგრამ ეს რაღაც უგულობასაც არის და უგრილობა, სნობობა ხო, მაგრამ სნობობა ერთია, მეორე არის ადამიანის თვითშეგნება, მორალი. ამას ჩვენ ვერაფერს ვერ უზავთ, ვერ გამოასწორებ უკვე დასულ ადამიანს. მაგრამ შეგვიძლია ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სამუშაო გავწიოთ და შესაბამისად შემდგომ პროგრესაც მივახციოთ მოზარდთაობაში და ეს აუცილებელი თემაა, ის ამაზე ძალიან მინდა ვისაუბრო. სამწუხაროდ დღეს საქართველოში წამოვიდა ისეთი ტენდენცია, რომ მართალია დასული ადამიანები ცხოველების მიმართ საკმაოდ სისასტიკით გამოირჩევიან, მაგრამ არემაძე ნაკლები არიან მცირეწლოვანი სკოლის ასაკის ბავშვები. ბოლო პერიოდში თუ გადავხედავთ თუნდაც სოციალურ ქსელს, თუნდაც სტატისტიკას, აი, სკოლის ასაკის ბავშვებში ეს სისასტიკე არის ძალიან გამძაფრებული. რუსთავში იყო ესეთი ფაქტი, შავშან ლეკვი გაუპატიურეს ჯოხით და როცა ზოოფილიაზე რამოდენიმე მუნიციპალიტეტმა თავიანთ კანონქვემდებარე ნორმატიულ აქტში შეიტანა მუხლის ზოოფილიასთან დაკავშირებით, ესე ვთქვათ, საღლიცინო თემა გახდა სამწუხაროდ ჟურნალისტების მხრიდანაც. ანუ იქ იყო რუსთავის ფაქტი, იყო ესეთი რაღაც, მცირეწლოვნები იყვნენ და ჩვენი კანონმდებლობით არასრულწლოვანის დასჯა არც ფულადი, არც რაღაც
ჯოჯოებით ეს ფაქტი არ მოხდა, ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ადგილი ქონდა არასრულწლოვანების მხრიდან. ეხლა თბილისის მერია გაუსწორა, ესე ვთქვათ, სხვა მუნიციპალიტეტებს და შეიტანა ცვლილებები თავიანთ კანონქუნდებაში ნორმატიულ აქტში და ეს ცვლილება ითვალისწინებს უკვე ვინაიდან არასრულწლოვანი ვებსჯით სამაგეოდ პასუხისმგებლობა გადადის მშობელზე. ვნახოთ იმედი აქვთ აისიც აიტაცებს ამ ასე ვთქვათ შემოსონდოკადევას და უფრო მეტიც ეს ქუთაისის კანონქუნდება საკებულოს მიერ მიღებული კანონქუნდებაი აქტი ვნახოთ კომპანიონ ცხოვთა მოვლა პატრონობის შესახებ და პოპულაციის მართვის შესახებ უბრალოდ მიხვდებით რომ ეს აბსოლუტურად დილეტანტებმა შეიმუშავეს და იქ არაფერი არ არის დავუშვათ ნათქვამი ცხოველის უფლებაზე იქ უფრო საუბარია დავუშვათ ცხოველის მეპატრონის მეზობლის უფლების დაცვაზე და აიაფერი მესამე პირზე ხო მესამე პირზე თუმცა მესამე პირსაც სამოქალაქო კოდექსი საკმაოდ კარგად იცავს და მასში არის სამეზობლო თმენის ვალდებულება და უნდა მივეჩვიოთ იმას რომ მეზობლები უფრო სწორად და მიეჩვიონ იმას რომ თუ მის ბინაში მიკეთებული ყავს ცხოველი ვინმეს ან უშუალოდ მას ყავს და გაიტანოს ყეფა მაგალითად გაიტანოს ყეფა კი ბატონო იმიტომ ცხოველებსაც აქვთ თანაასებობის უფლება. ყეფით ისინი საუბრობენ, ხო? რა თქმა უნდა. ნერვოზი რომ გაუჩინოს მერე ამან. ხო, ხა თუ კი ჯამთელობა შეუყია იმდენად, რომ ამან საკმაოდ დიდი ზიანი მიაყენა, მაშინ შეუძლია მიმართოს სასამართლოს, მოითხოვოს კომპენსაცია და ასე შემდგომ, მაგრამ მე ვწუნეთ, ცხოველი ნერვოს არავის არ გაუჩინოს. მმ თუ ზიზღით უყურებ კი ა თუ ზიზღით უყურებ და ზოგადად ეხა ა შემიძლია თქვა უბრალოდ სახედაგვას არ დავასახელებ ერთ-ერთი ექიმის ოჯახია და ბავშვებს აქვთ ალერგია და შეიქმნა პრობლემა იმასთან დაკავშირებით რომ მეზობელს ყავს ამდენიმე მიკედლებული ძაღლი და ეს პრობლემა აში მდგომარეობს. ნუ ამ ექიმის ოჯახში ბავშვი შეიქმნა ალერგია აბსოლუტურად ყველაფერზე, ფრინველებზე, ხოველებზე, ცენარეებზე და უბრალოდ სასაცილოა, როცა ექიმი ამბობს ამას, იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ, რომ ერთი ბაქტერია ვეიტანს მეორეს და ისინი თანაავსებობას ელემენტარულად ვერ შეძლებენ და აღმოჩნდა, რომ ამ ექიმის ოჯახში ზოგადად ბუნების წინააღმდეგ ჰქონიათ ალერგია და რა ვქნათ, ესეთი ოჯახები უნდა შეეგუონ იმას, რომ ბუნება ავსებობს, მცენარეები ყოველთვის იავსებებენ და უნდა იავსებონ, იმიტომ რომ ისევ ჩვენ ვიყვეთ ჯამთელად, ასევე ავსებობენ ფრინველები, ცხოველები და მათი გადაშენება უბრალოდ ჩვენ ადამიანებს შეგვიქმნის გარკვეულ პრობლემებს. ქუჩის ძაღლების გარდა, მირანდა, რა მოვალეობებს გვაკისრეს კანონი შინაური ცხოველის მოვლისას? აი მე რომ ყავს ჩემი შინაური ცხოველი, ჩემი კომპანიონი თქვენი ჯოლი და მანკო, რა მოვალეობებს მაგისრებს? ანუ ზოგადად საქართველოში ჯერჯერობით არის კანონი, რომელიც ამ სფეროს საბოლოოდ მოაწესრიგებს, მაგრამ მიმდინარეობს მუშაობა პარლამენტში, ბუნებისა და გარემოს დაცვის კომისიაში, არასამთავრობო ორგანიზაციების, ანუ ცხოველთა დაცვის ორგანიზაციების ჩართულობით და ვიმედოვნებთ, რომ უკვე ვართ იმ ეტაპზე, რომ მალე ამ კანონსაც მივიღებთ. მაგრამ არსებობს მუნიციპალიტეტებში, როგორც უკვე აღნიშნე, კანონქმედებაი ნორმატიული აქტები, რომლებშიც არის საკმაოდ კარგად გაწერილი, თუ რა უნდა გააკეთოს მეპატრონემ, ძაღლის მეპატრონემ, რომელსაც ძაღლი ყავს არა მიკეთებული, არამედ საკუთრებაში. უპირველეს ყოვლისა, მესაკუთრე ვალდებულია უზრუნველყოს ძაღლის საცხოვრებელი პირობებით, გარემოთი. ძაღლს უნდა ქონდეს, თუ ის ოთახშია, ოთახში უნდა ქონდეს თავისი კუთხე, სადაც ის შეძლებს ელემენტარულად დაძინებას და მოსვენებას, თუ ეზოშია, უნდა ქონდეს თავისი ბუნაგი. პატონი ვალდებულია მოახდინოს ძაღლის სისტემატური კვება და დაწყვება, საკვები დაწყლით მომარაგება, ესე ვთქვათ, ასევე ვალდებულია მოახდინოს მისი სისტემატური ვიზიტი
ვეტ ექიმთან და ვეტ ექიმის კონტროლის ქვეშ ყავდეს, უნდა მოახდინოს მისი აცა კომპლექსური აცა, უნდა მოახდინოს აცა ცოფზე, დეჰენმენტიზაცია უნდა მოახდინოს ძაღლის, უნდა უზრუნველყოს ისო ძაღლმა ენერგია დახარჯოს, გაიყვანოს სასეირნოდ გარკვეული პერიოდი. აი ყურებს კუდებს რომ აჭრია. რა შეეხება ყურისა და კუდის ვეტ ექიმი აკეთებს ამ ყველაფერს, ხო? პატრონის დაკვეთით. დიახ. ამაზრების პატონი აძლევს დაკვეთას ვეტექიმს, მოახდინოს ყუის ან კუდის კუპირება და ვეტექიმიც ამას აკეთებს. მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ეს არის კანონ დარღვევა. მთელი ეგ საერთაშორისო ნორმებია მიღებული იმასთან დაკავშირებით, რომ კუდის და ყუის კუპირება დღეს უკვე არის აკრძალული და ითვლება ცხოველის წამებად, დამახინჯებად და ასე შემდგომ. მაგრამ აქ ისევ მივდივართ პროფესიონალიზმთან. ამდენად ჩვენი ვეტექიმები, რომლებიც ყავს თუნდაც ქუთაისში, ამდენად პროფესიონალები არიან. პროფესიონალი ექიმი ამას არ გააკეთებს. პროფესიონალ ექიმს უნდა კონდეს იმის შეგნება, რომ რაც კანონით არის აკრძალული, აი გააკეთოს. ელემენტარულად ჩვეულებრივ ადამიანის მკურნალი ექიმი, ხო, ვალდებულია დაიცვას გარკვეული კანონი, ევთანაზია აკრძალულია და ექიმს არ აქვს უფლება ევთანაზიის, ხო, სწორია, კანონით ეს აკრძალულია. აქედან გამომდინარე, ექიმი ამას აკეთებს და თუ აკეთებს, ამისთვის ის ისჯება. ანალოგიურად არის ვეტ მიმართულებითაც. ვეტ ექიმს უნდა კონდეს იმხელა შეგნება, რომ ეს არის კანონ დარღვევა. უპირველეს ყოვლისა, მან უნდა იცოდეს, რომ ეს კანონ დარღვევაა და ვეტ ექიმიც ვალდებულია ფეხი აუწყოს თანამედროვეობას, ევრო მიდგომებს, ევრო სტანდარტებს, თუ აიცის, მოიძიოს და გაიცნოს შესაბამის ლიტერატურას და საკანონმდებლობასაც და ეს მან უნდა იცოდეს, რომ კუპირება ყურის კუდის არის აკრძალული. აქ უკვე რამდენად ისჯება ვეტ ექიმი, მოდი ამ საკითხსაც შევეხოთ. სამწუხაროდ, ვინაიდან არა გვაქვს ასე ვთქვათ ერთიანი საკანონმდებლო ბაზა, სამართალდამცავები გვეტყვიანო, ამიტომ ჩვენ ვერ მოვახდენთ ასეთი ვეტ ექიმის დასჯას. მაგრამ კიდე ვიმეორებ, გვაქვს 259 მუხლი, სადაც წერია: ცხოველის წამება არა ადამიანური მოპყრობა. აი, არა ადამიანური მოპყრობაში ზუსტად იგულისხმება სხვა უამრავ მოპყრობასთან ერთად არის კუდის კუპირებაც და ყუის კუპირებაც. ამიტომ თუ ჩვენი სამართალდამცავები წაწყდებიან ასეთ ფაქტს და მათ საჯაროდ იმის უფლება ნამდვილად აქვთ, ასეთ შემთხვევაში უნდა იხემძღვანონ 259 მუხლით. კი ბატონო, საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 259 მუხლის თანახმად ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობა დასჯადია. კერძოდ, ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობა, რამაც მისი დაღუპვა ან დასახიჩრება გამოიწვია. აგრეთვე ცხოველის წვალება ისჯება ჯარიმით ან გამოსასწორებელი სამუშაოთი ვადით ერთ წლამდე. იგივე ქმედება ჩადენილი ჯგუფურად არაერთგზის მცირეწლოვნის თანდასწრებით, ისჯება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 2 წლამდე. და რაც შეეხება სისასტიკეს მცირეწლოვნებისგან, რაც გახშირდა, ჩვენ ხშირად ვაწყდებით მსგავს ვიდეოებს გავრცელებულ სოციალურ ქსელებში. რა არის საჭირო იმისათვის, რომ ეს სისასტიკე აღმოფხვრათ? სკოლებშია რაღაც სისტემური მუშაობა საჭირო ამასთან დაკავშირებით? თუ გიფიქრიათ მირანდა, ამასთან დაკავშირებით, აი 4 ოქტომბერი არის ცოფლის ცხოველთა დაცვის საერთაშორისო დღე. აი ამ დღეს მოდა თქვენი მაგალითი. ამ დღეს ჩვენ მოვიდოდით ეთერში, ვინაიდან იმყოფებოდით ბათუმში და ჩვენ ედისონის საკონფერენციო დარბაზში ჩავატარეთ საკმაოდ ნაყოფიერი კონფერენცია, სადაც მოწვეული ყავდა აჭარის საჯარო სკოლების წარმომადგენლები, ასევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ადგილობრივი თვითმმართველობიდან წარმომადგენლები და ადგილობრივი სოსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები. და როდესაც ამ კონფერენციისთვის ვემზადებოდით, წავაწყდით ასეთ სიტუაციას: როდესაც მოვიძიეთ პედაგოგები, გვინდოდა პედაგოგები მოგვეწვია, როდესაც მოვიძიეთ, აღმოჩნდა, რომ თურმე ჩვენს სკოლებში ზოოლოგია ამოღებულია.
და ზოოლოგია აისწავლება, ისწავლება მხოლოდ ბიოლოგია. Не გამოვიყენებ თქვენეთეს და ჩვენს განათლების სამინისტროს მიუმართავ თხოვნით, რომ იქნებ როგორმე დააბუნოთ ზოოლოგია სკოლებში, ეს არის აუცილებელი. Ну, სწავლობდი ზოოლოგიას, მაგრამ მე ჰუმანურობის სწავლას ადგილი არ ქონდა. მე სწავლობდი ზოოლოგიას და იქ არ მისწავლია, რომ ცხოველის მიმართ ჰუმანური დამოკიდებულება უნდა მქონდეს, მაგრამ მე მყავდა ძალიან კარგი ზოოლოგიის მასწავლებელი და მან მე მასწავლა, რომ ცხოველიც არის ცოცხალი ავსება და მასაც აქვს ნერვული სისტემა და მე სკოლაში გავიგე, რომ თუმე ცხოველსაც გააჩნია ის თვისებები, რაც არის შეგრძნების უნარი. და ისიც გრძნობს ტკივილს, სიხარულს და ასე შემდგომ და გამოხატავს ემოციას. ამიტომ ზოოლოგია არის აუცილებელი, თუნდაც იმიტომ ისწავლენ ბავშვებმა სკოლაში, რომ მიხვდნენ, რომ ცხოველსაც აქვს ნერვული სისტემა. ეს ერთი. მე აუცილებელია თვითონ პედაგოგების გადამზადებაც და ამ კუთხით, იმიტომ ერთ-ერთმა სკოლის პედაგოგმა, როდესაც მე გავესაუბრე ტელეფონით, ესეთი რაღაც მითხრა, ჩვენი ინტერესი სფეროა ის ბუნების დაცვა და არა ცხოველთა დაცვაო. ამ პედაგოგს როგორც ჩანს არ აქვს ელემენტარული ცოდნა იმისა, რომ ფლორა და ფაუნა შეადგენს ბუნებას და ფლორა არის მცენარეები და ფაუნა არის ცხოველების შემსწავლელი სამეცნიერო, ესე ვთქვათ. ამიტომ აუცილებელია პედაგოგების გადამზადებაც და რაც აუცილებელია, ასევე სკოლაში უნდა შევიდეს ცხოველთა დაცვის შესახებ სპეციალური პროგრამა უნდა შემუშავდეს და აი იქ ბავშვებს უნდა ასწავლონ ტოლერანტული დამოკიდებულება. ის რომ ნერვული სისტემა აქვს, მე მგონი ძალიან კარგად იცის ბავშვმა და ზუსტად იმით დააწვალებს, რომ ნერვული სისტემა რომ აქვს და რომ იცის, მაგრამ სხვა პრობლემას ან გვაქვს. აი აქ ფსიქიკური პრობლემებიც, აი აქ აის ოჯახის დამოკიდებულებას მე ძალიან ხშირად შევწები, რა ისეთ ფაქტს, მოდის დედაშვილი ქუჩაში, ბავშვი ძალიან თბილო ცხოველის მიმართ წაიწია, იქ რაღაც ფუნთუშა ეკავა ხელში და მიაწოდა ძაღლს, ამაზე მშობელი გადაიღია და გაიგიჟა თავი და ესეთი ეპითეტებით ამკობს მიუსაფას ცხოველს, აი ეს ბინძუი მოუწესრიგებელი და გამოდი აი გიკბინოს. მოდით მინდა მშობლებს ვუთხრათ, ამ ნუასოდეს ნუ შეაშინებენ ბავშვებს ცხოველების მხრიდან კბენით, იმიტომ რომ ეს მათ ფსიქიკაში ილექება და საბოლოო ჯამში ძალიან ცუდ შედეგს ელემენტარულად ფობიებს ქმნის. აი ეს ბევრი კომპონენტი, ერთი ოჯახის დამოკიდებულება როგორია ცხოველის მიმართ და როდესაც ბავშვი ხედავს, რომ დედამ მესამე და მეოთხე სართულიდან მის მიერ აყვანილი კნუტი გადააგდო, იმიტომ რომ მას ცხოველი არ უნდა სახლში, მას გონია დედა ამოსავალი წერტილი და გონია, რომ მას უკეთესი არავინ არა, გამოდის ქუჩაში და ზუსტად იგივე საკეთებს, რაც დედამისმა გააკეთა. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ დღეს ქვეყანაში სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობაც გვაქვს და ხშირად მშობლებს დროც აღარ რჩებათ იმისა, რომ ბავშვი სულიერად აღზარდონ და მათთან რაღაც ჰუმანურ თემებზე საუბრები ქონდეთ და დაკავებულები არიან მხოლოდ მათი გამოკვებით, მაშინ ერთადერთი ამოსავალი წერტილი რჩება სკოლა. და სკოლამ ეს ფუნქცია უნდა აიღოს თავის თავზე. თუ საბოლოო ჯამში მივალთ იქამდე, რომ ბავშვობაში ჩადენილი სისასტიკე ბავშვის გონებაში ჩაილექება ისე, რომ მომავალში მან თუ გაწია ცხოველი, ადვილად გაწევს ადამიანს და არ დაიხოს ადამიანის მკვლელობის და წამებისაგან უკან. ამიტომ სკოლას ძალიან დიდი როლი აქვს ბავშვის განვითარებაში და ვფიქრობ, რომ ეს ის მომენტია უკვე, როცა განათლების სამინისტრო ამაზე უნდა დაფიქრდეს და უნდა აიღოს ეს ვალდებულება საკუთარ თავზე, რომ ბავშვებს ჩაუტარონ გაკვეთილები ცხოველებისადმი ტოლერანტურ დამოკიდებულების მიმართ. და მოვალეობებს რაც შეეხება მირანდა, იმასთან დაკავშირებით რა გვევალება, როდესაც ცხოველს ვუბლით, აი ეს 7-დან 11 საათამდე ალიკაპი და მოკლე საბილი ციარული, აი ეს ამაზეც რო ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე ვარ ღვევა ამ წეს, ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ცხოველი არის კეთილგანწყობილი ყველას მიმართ და აი რა შენიშნავს მომწეს. გავდა იმისა, რომ თქვენი ცხოველი შეიძლება იყოს კეთილგანწყობილი.
მოდი დავიწყოთ იქედან, რომ არავინ აიცის გაემო ფაქტორი, როგორ იმოქმედებს ცხოველზე. ამიტომ აუცილებელია ის საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილას ვატაროთ საბელით. Ну, ეს საბელი შეიძლება იყოს მოკლე, თუ თვლით თქვენი ძაღლი ცოტა დაუმორჩილებელია, ჯობია მოკლე საბელი და ატაროთ, თუ კი ისე გაწვნილი ყავთ, რომ თქვენს ბძანებებს დაიმორჩილება, მოძრავი საბელითაც შეიძლება, რომელიც მოკლდება, გრძელდება ავტომატურად. რა შეეხება ალიკაპს, რა თქმა უნდა, ალიკაპი აუცილებელია, ოღონდ გაიკვეულ ჯიშებზე. იმიტომ აი ეს გარკვეული ჯიშები, მაგალითად პუდელი. პუდელს ახლა ალიკაპს ვერანაირად ვერ ჩამოაცნობ, იმიტომ რომ დუნჩის ფორმა აქვს ძალიან სპეციფიკური. ასევე აი ეს შაიპეი, ბულდოგი. ვერც მას ვერ ჩამოაცნობ ალიკაპს. მითუმეტეს ახლა ძალიან მოდაშია ის ჩვენთან სამწუხაროდ ჰასკი და ლაიკა. ჰასკი და ლაიკა ისედაც რთულ ვითარებაში არის საქართველოში, იმიტომ რომ ბუნებრივი კლიმატური პირობები მათი თვის ხელსაყრელი ნამდვილად არ აქვს და იმას კიდე ალიკაპი გავუკეთოთ, ჩავთვალოთ, რომ ძაღლს ისედაც ვტანჯავთ, იმიტომ რომ ამ კლიმატში ყავს. და პლუს ახლა ეს ალიკაპი, ხო, მართლა ვიტყვი, მეწოდება ალიკაპისთვის. უაი, ეს მდგომარეობაში ჩა. მე პირადად ავჩარკები ყავს და ხა, ავჩარკა ის უფრო არ არის აგრესიული ძაღლი. არის უფრო ადამიანთან ადაპტირებული. არის უფრო იგივე თუნდაც ლაბრადორი, ლაბრადორს ძიძა ძაღლებს ეძახიან და ბავშვთან შეიძლება საერთოდ დატოვოთ. ყოველგვარი პრობლემის გარეშე, მაგრამ აი ეს გარკვეული ჯიში, მაგალითად პიტბული, აი ეს ძანხშია დამინახავს ჩვენთან ქალაქში, ეს კავკასიური ნაგაზები მოყავთ და ასე ივნებენ, ნუ რა თქმა უნდა საბელით ასე ივნებენ, მაგრამ აი ხა იმას ალიკაპი უკვე ნამდვილად ჭირდება, ამიტომ ზოგადად კავკასიური ნაგაზის ბუნება ისეთია, ეს შემთხვევაში პატონსაც აინდობს და აბსოლუტურად უცხო ადამიანიო ჩაივლის, გვერდი ძაღლია მის ფსიქიკას რა მოუვა იმ კონკრეტულ მომენტში, არავინ მაიცის, ამიტომ დიდი ალბათობა იმისა, რომ აბსოლუტურად უცნობი ადამიანი დააშაოს. მას აუცილებლად ჭირდება ალიკაპი. ეხლა წამოვა ალბათ ესეთი შეკითხვაც, რომ თუ ალიკაპი საჭიროა, მაშინ ეს ამდენი ქუჩის ძაღლი რა ის, თუნდაც დაბირკული და ვაქცინირებული, იმანაც ხო შეიძლება მიკბინოს. ა შეიძლება ამ საკითხს ესე მივუდგეთ, იმიტომ რომ კომპანიონი ცხოველი, რომელიც სახში გვყავს, ის გვიჯერებს ჩვენ მეპატრონეებს, მას დამახსოვებული აქვს მეპატრონის სუნი. ამიტომ ყველა სხვა მესამე პირი მათ ურთიერთობაში აი ის გამაღიზიანებელი. კი ბატონო, გამაღიზიანებელი. რაც შეეხება ქუჩის მიუსაფას ცხოველებს, მათი ფსიქიკა კიდე უფრო სხვანაირია. მათი ფსიქიკა არის რეგე მოწყობილი. ნუ დამიშავებ და არაფერს არ დაგიშავებ. ელემენტალურად ახლა ჩვენ ადამიანებს ვიღაცა ხელიო გაგვავტყან, საპასუხოს ჩვენც გავავტყავთ. თუ არ გავავტყავთ, სიტყვიერად ვუპასუხებთ, ხო? ეს ცხოველია. სიტყვიერად ეს ვეგი პასუხებს და ქვას ესვი, იძულებულია დაგიყეფოს. და ვერბალურად ესე გაგაგებინოს, რომ შენ გზაზე გაიარო, ან გიკბინოს და ამით აიშოვოს შენგან წამოსული საფრთხე. ამიტომ ქუჩის მიუსაფარ ცხოველებთან ერთად ცხოვრება უნდა ვისწავლოთ. ქუჩის მიუსაფარ ცხოველებთან ერთად ცხოვრება უნდა ვისწავლოთ. მოდით ასე დავამთავროთ გადაცემა. ძალიან დიდი მადლობა მირანდა, ძალიან სასიამოვნო და საინტერესო იყო თქვენი საუბარი. საქართველოს ცხოველთა დაცვის ფედერაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი და იურისტი მირანდა ჩოგოვაძე იყო ჩვენთან სტუდიაში და საუბრობდა თქვენთვის ზურბასო რადიო მსმენელებო.